Георги Маргулашвили თხოვნით ადმინისტრაციაში მისაგან ურთიერთობა და მდივნად და მრჩევლად და ასევე ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე და მისივე თხოვნა გავითვალისწინე და პირადი განცხადების საფუძველზე დავწერე ეს თანამდებობა. Თუ განგიმარტათ პრეზიდენტმა რა მოტივით გთხოვდათ განცხადების დაწერას? Ვიცით რა, ჩვენ ძალიან შეიძლება ლაპარაკობთ ამ არსებულ სიტუაციაზე, რაც არის ზოგადად ამ ურთიერთობაში პრეზიდენტის ადმინისტრაციასა და მთავრობას თუ სხვა შორის. Და საერთო ჯამში ფიქრობთ სხვადასხვა თქვათ ვარიანტებზე, მათ შორის ადმინისტრაციის საქმიანობიდან გამომდინარე. ამიტომ ეს არ არის პირველი საუბარი, განსაკუთრებით ივანიშვილის ინტერვიუს შემდეგ. Da, ეს არის პრეზიდენტის მოსაზრება, ერთობლივად ვისაუბრეთ ამაზე, მის გადაწყვეტილებას პატივცემ, ალბათ უფრო მეც საშუალება გვექნება რომ ვისაუბროთ და მეტი გავიგოთ და გამომდინარე ვითარებიდან ალბათ უკვე მომავალში უფრო მეტი მეცოდინება ზუსტად რა ამის ესე ვთქვათ რეალურ საფუძვლად. Ანუ თქვენ ფაქტობრივად ადასტურებთ რომ ეს გადადგომა უკავშირდება ბიძინა ივანიშვილის ხშირ კრიტიკას გიორგი მარგველაშვილის მისამართით საკადრო პოლიტიკის გამო, რომელიც თქვენს მისამართითაც გამოითქმებოდა? Ara, mi-a mai stabilit o dată, Gheorghe Magoșul, Ligă, da, muncă, da, văd, gata, s-a trebuit să facă cu prezidența, a fost un club, da, emis, și s-a avut competenția, rom, tavis administrație, ce am avut, da, zusta, im, cam o să evidem, da, sa ce evidem, ca om din el, aris concretul moment și, da, când am avut din el, s-a aris, da, e tot blivit cu atunim, s-a sau briședegi, da, nu, da, tatma, da, s-a ciule, a fost, mi-a mai șahedul, iar, ჩვენ ვიცით და ვრცელდება რამდენიმე ვერსია თქვენი გადადგომის შესახებ. თქვენთან მინდა გადავამოწმო ეს ვერსიები. არსებობს ესეთი ვერსია, თითქოს კონფლიქტი იყო თქვენსა და პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს ლაშა აბაშიძეს შორის. Თუ ადასტურებთ ამას? Ara, კონფლიქტი განსაკუთრებული არასდროს არ ჰქონდა. Ჩვენ ეს არის სამუშაო პროცესი, არის ასპასხაობა. Რა თქმა უნდა, დათხოვო პრეზიდენტის გადასაწყვეტი. Da, მარფელი სხვა ამას ნამდვილად წარჩული არ აქვს და შესაბამისად გვექნება შემდგომი საუბარი კიდე პრეზიდენტთან. Რა თემებზე იყო აზრთა სხვადასხვაობა თუ შეგიძლიათ განგვიმარტოთ? Აზრთა სხვადასხვაობა არსებობს ზოგადად ნებისმიერ სამუშაო პროცესში და განსაკუთრებულ კიდე ამბობ რომ არფელი არ არის იყო სამუშაო პროცესში ჩვეულებრივ ადმინისტრაციაში განხილვები და სხვა განსაკუთრებული ნამდვილად ვერ დაგიდასტურებთ რამე. Კიდევ ერთი ვერსია, როგორ უკავშირდება თქვენი გადადგომა კიევში ვიზიტს? პრესა წერდა რომ კიევში გამართა თქვენი შეხვედრა დავით ბაქრაძესთან და მიხეილ სააკაშვილის ყოფილ მრჩეველთან რაფაელ გლუქსმანთან. Რა მოხდა ამ შეხვედრაზე და უკავშირდება თუ არა ამ შეხვედრას თქვენი გადადგომა? Ez არის სრული სისრულე გამოგონილი პრაიმ ტაიმის მიერ სამწუხაროდ, იმიტომ რომ ჩვენ ვიგავი თავიდან ბოლომდე ორიენტირებული უკრაინაში ვიზიტზე, გავაკეთეთ მაქსიმალურად იმის შესაძლებლობა, რომ გიორგი მარგველაშვილს ჰქონოდა მაქსიმალურად იმის საშუალება, რომ შეხვედროდა ვიცე-პრეზიდენტ ბაიდენს. მსგავსი შეხვედრა პრეზიდენტ მარგველაშვილს სააკაშვილთან არ ჰქონია, მე მით უმეტეს არ ჰქონია, როცა ხელისუფლებაში იყვნენ, მაშინ არ ხდებოდი და ეხა რა სრული და რასაუბრები უნდა მქონოდა მათთან შეხვედრის და მით უმეტეს გლუქსმან საერთოდ არ ვიცნობდა, სადაც წარმოდგენა არ მაქვს მინარის ადამიანს. გასაგებია. მინდა გითხრათ, რომ ეს უბრალოდ რაღაც გამოგონილი თემა, რომელსაც სამწუხაროდ ჩვენი მასმედია ძალიან რაღაც დაიტაცა და თუ შეგიძლიათ თქვენ თქვათ, რომ თქვენს გადადგომას წინ უძღოდა ერთგვარი კამპანია თქვენს წინააღმდეგ, რომელშიც ჩართული იყვნენ არა მარტო ბიძინა ივანიშვილი, რომელიც თქვენ ახსენეთ, არამედ მართველი კოალიციაც, თუნდაც იგივე პრემიერ-მინისტრის გუნდი? Ну, ახლა განსაკუთრებით გულზე რო არ ვეხატებოდი, გამოჩნდა ცალსახად, იმიტომ რომ პრეზიდენტმა ჩამოაყალიბა თავისი გუნდი, რომ გამომდინარე მისი პიროვნებიდან და იმ ესე ვთქვათ შესაძლებლობებიდან, რომელიც მას ჰქონდა. თავისთავად იყო რამოდენიმე ადამიანი, რომელსაც ალბათ ეს არ მოწონდა, მაგრამ მე კიდე თვალობ ეს იყო უბრალოდ ესე ვთქვათ არასწორი მიდგომა, ზოგადად საქმესად მე ვიყავ ყოველთვის დაკავებული საგარეო მიმართულებით, არასდროს არ ვერეოდი შინდა თემებში და ნუ კიდე თხოვობ, შემიძლია გითხრათ, რომ მე მივედი გიორგი მარგველაშვილის თხოვნით ადმინისტრაციაში, ჩვენ ექვსში მოახერხეთ, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია გახდა ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, აქტორი საერთაშორისო არენაზე, არაერთი ვიზიტი განხორციელდა ძალიან წარმატებული მათ შორის, ბოლო იყო კიევში ბაიდენთან შეხვედრა. Prezidentul a fost tavis, a fost un lucru care a fost un lucru care a fost
და ნუ თავისთავად ეს არის ის რაც ჩვენ ამ ეტაპზე შევძლებთ და თუ ჩვენ ჩვენი შესაძლებლობები ამოვწურეთ მინდა წარმატებული შევხვდეთ სხვა ახალ შემოწმებას. ბატონო, ვის არ მოსწონდა, ვის არ მოსწონდა თქვენი საქმიანობა და შეგიძლიათ თუ არა ეხლა თანამდებობიდან გადადგომის შემდეგ დაადასტუროთ ან უარყოთ რომ პრეზიდენტსა და პრემიერს შორის გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა უფრო მეტი თუთანხმოება არსებობს? Mă argauțelde pe am tema ze, mă kidet hombo, că mă arama concretul adam surul am ze sau bris am jema, dar bă, momoloși gwekneba, am sau bar, protmeti tavi supleba roi kneba, a grem șemi le gitrat rom, dalem nișnulova ne prezidentis instituții, o gocif, dalem nișnulova ne nacil ce ni sagaro politikis, prezidenti o go sahem ci pometau, sa cu zarma ze resursi, cu ac nestuiz ga akecu dalem nișnulova, sa cum e bita prezident Margulașus, ако ძალიან სერიოზული შესაძლებლობები უნარები მისთვის რომ ქვეყნის გარეთ გაიტანოს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. რასაც მე ვწtildeობდი ყველანაირად.